მას რა ხდება დღეს მსოფლიოში? ყველაზე მნიშვნელოვანი თემა პრინციპში უკავშირდება ისევ და ისევ ამერიკის შეერთებულ შტატებს, სადაც რამდენიმე დღის წინ ოფიციალურად გამოიტიშა საპრეზიდენტო ბოლოს პრეზიდენტი ჯო ბაიდენი, რომელმაც მისი სრული მხარდაჭერა განუცხადა მის ვიცე-პრეზიდენტს, რომელთანაც მან დაჰყო უფრო სწორად 4 წელი და რომელიც სავარაუდოდ უკვე შეგვიძლია ვთქვათ ძალიან მეუახლოვდა იმას, რომ დემოკრატიული პარტიის ნომინანტი იყო სწორედ მიმდინარე წლის საპრეზიდენტო არჩევნებზე. ეს ადამიანი არის კამალა ჰარისი, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების ისტორიაში პირველი ქალი ვიცე-პრეზიდენტია, ასევე პირველი ჩავკანიანი ქალი ვიცე-პრეზიდენტია, რაც ცხადია ისტორიული შედეგია და თეორიულად მაინც კამალა ჰარის აქვს შანსი გახდეს პირველი ქალი პრეზიდენტის კი ამერიკის შეერთებული შტატების ისტორიაში, რისთვისაც თუ კი ოფიციალურად წარადგინა ის დემოკრატიულმა პარტიამ, მან უნდა დაამარცხოს დონალდ ტრამპი, ყოფილი პრეზიდენტი, რიგით 45 პრეზიდენტი ამერიკის შეერთებული შტატებისა, რომელიც დღეს წარმოადგენს რესპუბლიკურ პარტიას. მოკლედ, ეს Associated Press-ის გამოკითხვა გავრცელდა ინტერნეტში, სადაც მოკლედ როგორც ჩანს ამ ეტაპზე კამალა ჰარის დემოკრატთა დიდი ნაწილი უჭერს ხაზს. მას სჭირდება დაახლოებით 1976 ხმა, უბრალოდ ზუსტად 1976 დელეგატის ხმა, მაგრამ პირველადი მონაცემებით მას უკვე აქვს 2668 დელეგატის ხმა, რაც გაცილებით მეტია ვიდრე ის მინიმალური ზღვარი და ასევე შეგვიძლია ვთქვათ, რომ გაცილებით მეტია ვიდრე ნებისმიერი ცდომილების ზღვარი. შესაბამისად, თეორიულად მაინც შეგვიძლია ვარაუდოთ და დავეხმოთ Associated Press ამ შემთხვევაში და ვთქვათ, რომ დემოკრატიული პარტიის მთავარი კანდიდატი წლეუნდელ საპრეზიდენტო არჩევნებში იქნება სწორედ კამალა ჰარისი. კამალა ჰარისთან დაკავშირებით უნდა ითქვას ის, რომ ის წლების განმავლობაში იკავებდა კალიფორნიის პროკურორის გენერალური, ანუ მთავარი პროკურორის პოსტს და სწორედ ასე იცნობენ მას ამერიკულ პოლიტიკაში. კალიფორნია მოგეხსენებათ ყველაზე დიდი შტატია, ყველაზე მდიდარი შტატია, ყველაზე გავლენიანი შტატია, სადაც ყველაზე მეტი მილიარდერი ცხოვრობს და ყველაზე მეტი გავლენიანი კომპანია არის დაფუძნებული. ამასთანავე კალიფორნიაში არის ყველაზე მაღალი რაოდენობა ელექტორული საარჩევნო კოლეგიის წევრებისა, ეს არის 56. შესაბამისად, კალიფორნიის მოგება იქნება ძალიან მნიშვნელოვანი როგორც უშუალოდ კამალა ჰარისისთვის, რომელიც არის როგორც გითხარით დემოკრატი და თან წარმოადგენს კალიფორნიას, რომელიც ტრადიციულად ლურჯი შტატია, ასევე იქნება ეს ძალიან მნიშვნელოვანი უშუალოდ დემოკრატიული პარტიისთვის, რომლისთვისაც ამარჩევნებში გამარჯვება არის არანაკლები მნიშვნელოვანი ვიდრე უშუალოდ კამალა ჰარისისთვის, რადგან ეს ერთგვარი იდენტობასთან დაკავშირებული ბრძოლა მიმდინარეობს დემოკრატებსა და რესპუბლიკელებს შორის წლევანდელ საპრეზიდენტო არჩევნებზე. ჰარისი სხვადასხვაგვარი საკმაოდ მიმზიდველი კანდიდატია არა მარტო მორჩეველთა დიდი ნაწილისთვის და მათ შორის დემოკრატი სენატორებისთვის, აგრეთვე როგორც ჩანს მილიონერებისა და მილიარდერებისთვის, რომლებმაც თავიანთი დახმარება ცოტა სხვა ფორმით გამოხატეს, უფრო მეტად დონაციებით. როგორც ჩანს მისი კანდიდატურის წარდგენიდან სულ რაღაც 48 საათში ჰარისმა უკვე მოახერხა დაახლოებით 100 მილიონი დოლარის პირდაპირი ფინანსური დონაციების მოზიდვა და ეს რიცხვი ფაქტობრივად ყოველ საათობრივად იზრდება, რაც იმას ნიშნავს, რომ სულ უფრო მეტი ადამიანი ფინანსურ მხარდაჭერას უცხადებს სწორედ მას და ეს ზოგადად ამერიკის კულტურის და პოლიტიკის ერთ-ერთი ქვაკუთხედია, რადგანაც იქ ლობირება და მხარდაჭერა ხდება საჯაროდ გამჭვირვალედ და მათ შორის შემოწირულობების განხორციელება სწორედ ამ მეთოდით იმდინარეობს. შესაბამისად, ის ადამიანები, რომლებიც ყველაზე მეტ შემოწირულობას გაიღებენ, როგორც წესი მომავალში, თუკი მათი ფავორიტი კანდიდატი გამოიმარჯვებს, უფრო მეტად შეძლებენ თავიანთი პოზიციების ლობირებას და ის ადამიანები, რომლებიც მილიარდერები და მილიონერები არიან, მოგეხსენებათ, ძალიან ხშირად ლობიზმთან საკმაოდ ახლოს არიან და მეგობრობენ, რადგანაც მათი ბიზნესების დაცვა მათთვის არის ყველაზე პრიორიტეტული. ასევე მსოფლიოს მასშტაბით წელს მოგეხსენებათ ბევრი არჩევნები და გეოპოლიტიკური მოვლენებია და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ასევე უკავშირდება ევროკავშირს, რომლის საბჭოს თავმჯდომარე ქვეყანა როტაციული პრინციპით გახდა უნგრეთი და უნგრეთის პრემიერი ვიქტორ ორბანი გაეშურა თავის დროზე სამშვიდობო მისიაზე, რომელსაც იგი მას თავად უწოდებდა. იგი შეხვდა ვოლოდიმირ ზელენსკი, შეხვდა ვლადიმირ პუტინს, შეხვდა აგრეთვე სი ძინპინს და ასევე მას შეხვედრა ჰქონდა დონალდ ტრამპთანაც კი და მისი მიზანი ამ შეხვედრის პერიოდში იყო, რა თქმა უნდა, ომის მოგვარებასთან დაკავშირებით გარკვეული გეგმის მიღწევა, მაგრამ ეს გეგმა ჯერჯერობით ჩვენ ასე საჯაროდ ნამდვილად არ გვიხილავს. ეს გამგზავრება ორბანის მხრიდან იყო ევროკავშირის მხრიდან მიუღებელი, რადგანაც ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების ლიდერები ამ ვოიერზე არ დათანხმებულან და არც აღმასრულებელი ორგანოს მხრიდან არ მიუღია დასტური ორბანს. ეს იყო მისი პიროვნული გადაწყვეტილება, რომელიც მან
ასე ვთქვათ, თავმჯდომარე ქვეყნის ლიდერობის გამოვარებიდან პირველ ლეველზე გადადგა და ასეთი ნაბიჯი, რა თქმა უნდა, ევროკავშირში არის მიუღებელი და სწორედ ამიტომაც პროტესტის გამო ახლა უკვე ევროკავშირის უმაღლესმა წარმომადგენელმა ჯოზეფ ბორელმა ჩამოართვა უნგრეთს მომდენო მინისტრიალის მასპინძლობის უფლება. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ევროკავშირის საგარეო საქმეთა და თავდაცვის მინისტრების მომდევნო შეხვედრა არ გაიმართება უნგრეთში და იგი გაიმართება ბრიუსელში. თავად ეს არის საკმაოდ მნიშვნელოვანი პოლიტიკური ჟესტი, შეგვიძლია ვთქვათ, რომ უნგრეთი თავისი ლიდერის გადაწყვეტილებების გამო ახლა უკვე საჯაროდ ისჯება და ამ ყველაფერს ბორელმა გამარტებაც მოაყოლა და თქვა, რომ მისთვის მიუღებელი არის ის პოზიცია, რომელსაც ატარებს ვიქტორ ორბანი საკმაოდ ერთპიროვნულად და ზოგადად ევროკავშირი დგას, ასე ვთქვათ, საერთო შეთანხმების პრინციპზე. შესაბამისად, თუ კი ყველა წევრი სახელმწიფო რაღაცაზე ვერ თანხმდება და არ თანხმდება, რა თქმა უნდა, ეს პოზიცია არ უნდა იყოს წინ წამოწეული, ხოლო უნგრეთის მიერ წამოწეული პოზიციები, როგორც ჩანს, ევროკავშირის წევრი სახელმწიფოებისათვის ხალსახად იყო უბრალოდ მიუღებელი, როგორც პრინციპულად, ასევე პოლიტიკურად. ევროკავშირთან მიმართებით არის კიდევ ერთი სიახლე, რომელიც უკავშირდება ევროპულ საბჭოს და ჩვენს მეზობელ სომხეთს, რადგან ევროპულმა საბჭომ მიიღო გადაწყვეტილება, რომ მოლაპარაკებები გახსნას ვიზა ლიბერალიზაციის თაობაზე ჩვენს მეზობელ სომხეთთან, რაც ამ ქვეყანას დღეს დახვალ არა, მაგრამ გარკვეულ პერიოდში, გარკვეულ პერსპექტივაში მისცემს საშუალებას მოქალაქეებს, სომხებს, რომ იმოგზაურონ შენგენის ზონაში უვიზოთ. ეს ის პროცესია, რომელიც გაიარა საქართველოს წლების წინ და მას შემდეგ უკვე იყო ძალიან ბევრი სხვა პროცესი დაახლოებასთან დაკავშირებით ევროკავშირთან მიმართებით. დიალოგის დაწყების გადაწყვეტება მიღებული იქნა 17 ივლისს და აქამდე სხვა დაახლოებითი პროცესებიც მიმდინარეობდა სომხეთსა და ევროკავშირს შორის, მათ შორის იყო 10 მილიონი ევროს ღირებულების დახმარების პაკეტის დამტკიცება ევროპის მშვიდობის ფონდიდან, ეს სწორედ ის ფონდია, საიდანაც დაფინანსება შეუჭერდა გარკვეული დროით საქართველოს. ასევე ბოლო პერიოდში საერთოდაც სომხეთი და ევროკავშირი დაახლოვდნენ ძალიან ეს განსაკუთრებით ყარაბაღის ომის ბოლო ფაზის შემდეგ მოხდა, როცა რუსეთი განუდგა მის გარკვეულწილად მეგობარ თუ სატელიტს მოკავშირე ქვეყანას, რადგან გვერდში არ ამოუდგა. შესაბამისად სომხეთი მარტივად თქვათ დამარცხდა ამ ომში, ეს ტერიტორია აზერბაიჯანმა მიისაკუთრა, იქიდან სომხეთის მოსახლეობა გავიდა ასობით ათასი ადამიანი და მარტივად თქვათ მას შემდეგ ნიკოლ ფაშინიანის ხელმძღვანელობით ქვეყანამ გაიხედა დასავლეთისკენ და დაიწყო დიდი შემობრუნება. შეგვიძლია დიდი შემობრუნება და დასავლეთი არის ევროკავშირი და ასევე არის ამერიკის შეერთებული შტატები და რამდენიმე დღის წინ აგერ სომხეთში ჩატარდა მათ შორის ერთ-ერთი წვრთნა ამერიკის შეერთებული შტატებთან ერთობლივი, რაც ასევე მიანიშნებს იმას, რომ ევროკავშირთან ერთად ამერიკაზეც აქვს აქცენტი ნიკოლ ფაშინიანის ადმინისტრაციის. კი, ამერიკაზე აქვს აქცენტი და საინტერესო ის, რომ სომხეთმა ერთ-ერთი პირველი გადაწყვეტილება, რომელიც მიიღო, ეს იყო რუსული სამხედრო ალიანსიდან გასვლა, რადგანაც სომხეთის ლიდერის გამარტებით რუსეთი მაშინ არ ამოუდგა სომხეთს გვერდით, როდესაც მას ყველაზე მეტად სჭირდებოდა სამხედრო დახმარება და როგორც ფაშინიანი ამბობს, ჩვენ მთხოვდით მათ იარაღს, ჩვენ მთხოვდით მათ სამხედრო ტექნიკას, ხოლო მათგან მივიღეთ მხოლოდ და მხოლოდ დაპირებებიო, რაც პრინციპში ისტორიას თუ გადავხედავთ, რუსეთის ხელწერის ერთ-ერთი საკვანძო ნაწილია. ახლა უკვე სომხეთის ფოკუსი მთლიანად არის გადასული როგორც შენახეთ დასავლეთზე და მათ შორის ნატოზეც, რომელიც არის, რა თქმა უნდა, რუსული სამხედრო ალიანსის უკეთესი ალტერნატივა, რეალურად პლანეტის ყველაზე ძლიერი სამხედრო ალიანსი, რომელსაც სწორედ ამერიკის შეერთებული შტატები ხელმძღვანელობს. ნატოში გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები, მოგესალმებით, იქაც არჩევნები უწევს წელს, ნატოს ახალი გენერალური მდივანიც უკვე ცნობილია და ახლა უკვე ისიც ვიცით, რომ სამხრეთ სამეზობლოში გენერალური მდივნის სპეციალური წარმომადგენელი იქნება ხავიერ კოლომინა, რომელიც საქართველოსათვის საკმაოდ კარგად ცნობილი პიროვნებაა, რადგანაც იგი სპეციალური წარმომადგენელი იყო კავკასიასა და, ასე ვთქვათ, ცენტრალური აზიის რეგიონში. თავად სამხრეთ სამეზობლო ნატოსთვის საკმაოდ ფართო ცნებაა, ეს მოიცავს ახლო აღმოსავლეთის რეგიონსაც, ჩრდილოეთ აფრიკის რეგიონსაც და საჰელის რეგიონებსაც, რაც საერთო ჯამში დედამიწის საკმაოდ დიდი ნაწილია და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ მიმართულებით კოლომინა იქნა დაწინაურებული სამხედრო ალიანსის რიგებში. კიდევ ერთი გეოპოლიტიკური შეხვედრა, თუ შეიძლება ასე ვთქვათ, გამართება ჩინეთში, სადაც მიემგზავრება უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრი დიმიტრო კულება და შეხვდება იქ მის ჩინელ კოლეგას. ჩინეთთან უკრაინის საუბარი მოგეხსენებათ ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ჩინეთი ერთ-ერთი ის ქვეყანაა, რომელიც ცდილობს, რომ გარკვეულწილად რუსეთ-უკრაინის ომი დაასრულოს, მაგრამ თავისი ინტერესები აქვს, რადგან რუსეთის ერთ-ერთი ყველაზე დიდი მხარდამჭერი სწორედ ჩინეთი აღმოჩნდა ამ ომში. ასე რომ კულებას იქ ჩასვლა ძალიან საინტერესო არის.